ევროკავშირის მხარდაჭერა იყო სწორედ ეს, რომ ჩვენ უმცირესობებს დახმარებოდით და ეხლაც სწორედ არის ეს დიდი დახმარება, როცა ჩვენ ჯავახეთში ვმუშაობთ ასევე უმცირესობებთან და საოცარი შედეგები გვაქვს იმდენად, რომ ეხლა ჩვენ გვაქვს ბრიტანეთის გაერთიანებული სამეფოს მხარდაჭერი პროექტი და გაუცებულები იყვნენ, რომ როგორ შეიძლება ასეთ მოკლე ხანში შესაძლებელი იყოს უმცირესობებთან ასეთი ძალიან კარგი შედეგების მქონდა ჩვენ მიღებული, ისე როგორც მუსლიმებს ხდება. მთავარი გზავნილი რა არის იცით? პირველ რიგში, რომ მე და ჩემი კოლეგები ვარ ძალიან შეურაცხყოფილები არა იმით, რომ კანონი არის გაუმჭვირვალეა თუ გამჭვირვალე, კი ბატონო, ჩვენ არაფერს არ მალავთ და თანაყმაყოთ, რომ ყველანაირი ინფორმაცია მიეწოდოს საზოგადოებას, თუმცა მიეწოდებულიც არის, ნახეთ ჩვენი ვებ გვერდიც და ფეისბუქ გვერდიც, პატარა ის რომ გაფაჩუნდება ოფისში, უკვე ყველა მიცის რა ხდებოდა აქ. ამაზე არ არის ლაპარაკი. აქ ხდება ორი მხარის შეურაცხყოფა. პირველი ჩვენი პარტნიორების, რომლებიც წლების განმავლობაში გეხმარებოდნენ და მეორე ჩვენი სფეროს, ესე გამოდის, რომ ჩვენ ამდენ ხანს თანამშრომლობდით და აღარ გინდივართ და ესე მოგხვიათ ხელ და ყველას გადაყრა გინდა სადღაც ბორტის მიღმა. ალტერნატივა არა გვაქვს ჩვენ. ერთი დისკუსია მოაწყონდა იფიქრონ, რომ რა ალტერნატივა გვაქვს? რომ არა ევროპა, აბა ვინ? კურსი რატომ უნდა შევიცვალოთ 30 წლის მერე? მე ამ კითხვაზე მაქვს პასუხი და მინდა ვკითხო. 15 წლის წინ თუ კარგი იყო ეს ევროპა და გვეხმარებოდა და მეგობარი იყო, წელს ამერ წელიწადში რა შეიცვალა? აღარ არის მეგობარი? მოვიდა და ტერიტორია წაგართვა? მოვიდა და ბიუჯეტიდან ფული მოგთხოვა და გამოგძალა? რა მოხდა ამერ წელიწადში? ან რანაირად შეიძლება ენა მამული სარწმუნოება წაგართვას, როდესაც ევროპა ნოსტრას პროექტმა 134 ძეგლი გადაარჩინა საქართველოში და